პროფესიით ბორტგამცილებელია, თუმცა არსებულმა კოვიდ მდგომარეობამ მისი საქმიანობის სფერო სრულად შეცვალა. პანდემიის დროს, როდესაც კარანტინმა პირველ რიგში ავიამიმოსვლა გააჩერა, გადაწყვიტა ხელნაკეთი შოკოლადები შეექმნა. საუბარია კომპანია შოკოტელაზე, რომელსაც ერთი წელი 14 თებერვალს შეუსრულდა და დაბადების დღეზე პირველი მაღაზიაც გახსნა. შოკოტელა 9 სახეობის არტშოკოლადს ქმნის და სამომავლოდ ასორტიმენტის გაფართოებასაც გეგმავთ. მოკლედ, მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში, რომელსაც GM Pharma-სთან ერთად წარმოგიდგენთ, ვნახოთ ისტორია კომპანია შოკოტელაზე, რომელსაც სალმე ჯიბაშვილი სტუმრობდა. მხოლოდ ქართულის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. მე ვარ მარიამ კაპანაძე, შოკოტელას დამფუძნებელი. შოკოტელა არის ბრენდი, რომელიც აწარმოებს ხელნაკეთ არტშოკოლადებს და მთავარი ჩემ ბრენდის კონცეფტი არის ის, რომ მივანიჭოთ მომხმარებელს სიამოვნება პირველ რიგში როგორც ვიზუალური ეფექტით, შემდეგ გემოვნური თვისებებით და თანდავი ბევრი ენდორფინებით, რომელიც ახლავს შოკოლადებს. შოკოლადი ძალიან მიყვარს ბავშვობიდან და კარანტინმა ძალიან შეუწყო ხელი, იმიტომ რომ ბორტგამცილებელი ვიყავი მაგამდე პროფესიით და რაღაცა ფრენები შეეწყდა, ავიაცია პირველი იყო რაც გაჩერდა მსოფლიოში და ეს სახში რო აღმოჩნდა, მაშინ დავიწყე ძიება, რომ აი რა შეიძლება გამეკეთებინა. არტიც ბავშვობიდან ძალიან მიყვარს და სულ ხატავ, ბავშვობიდან მოყოლებული და შოკოლადიც ძალიან მიყვარს. Google-ის და YouTube-ის საშუალებით შემდეგ უფრო მეტად ჩავეძიე, გამოვიწერე რაღაცა საჭირო ინვენტარი ფორმები და აი ეს პირველი ეტაპი პანდემია რაც დაიწყო, სრულიად დაუთმე შოკოლადთან მუშაობას. ერთი წელი ესე ჩემთვის ვატარებდი ექსპერიმენტებს საკუთარ თავზე და შოკოლადზე და როცა მივხვდი რომ ნამდვილად ეს საქმე იყო, რისკეთებაც სიამოვნებას მომენჭებდა და ასევე შევძლებდი შემოსავლის წყაროდ მექცია, უკვე 14 თებერვალს შარშან ვალენტინობას გამოვჩდი ბაზარზე. ზაფხულის ბოლომდე მუშაობდი სულ ონლაინ. მე უკვე მივხვდი რომ რაღაცა ინვესტიცია მჭირდებოდა, უკვე გაზდა, იმიტომ რომ რაღაც დანადგარები მჭირდებოდა უკვე და რაოდენობებს ვერ ქმნი და მივედი იქამდეც რომ წელს ერთი წლის თავზე 14 თებერვალს გაიხსნა შოკოტელას პირველი მაღაზია. თათღაც ალბათ 10000 ლარამდე იყო ჩემი ინვესტიცია და დღესდღეობით უკვე როცა კომპანია არსებობს, ანუ მაღაზია არსებობს, ჩემი მცირე საწარმო 120000 ლარი არის ინვესტიცია გაღებული ამ ბრენდისათვის. ამ ეტაპზე 9 სხვადასხვა ბონბონს რაც შეეხება, 9 სხვადასხვა გემონური თვისებების ბონბონი გვაქვს. კიდევ ველოდები ფორმებს და უახლოეს მომავალში ჩაეშვება კიდევ მინიმუმ 7. პროდუქტს რაც შეეხება, კიდევ გვაქვს შოკოლადის ფილები, მაგრამ ამ ეტაპზე გვაქვს 3 სახის შეფუთვა, არის 9 ცალიანი შეფუთვა, არის 16 ცალიანი შეფუთვა და არის შოკოლადის ფილა და 8 ცალი შოკოლადის ბონბონი. 9 ცალიანის საბაზრო ღირებულება არის 54 ლარი და 95 თეთრი, 16 ცალიანის და ფილასთან ერთად 64 ლარი და 95 თეთრი. ყოველთვის შოკოტელას კონცეფტი იქნება ძირითადად შოკოლადი. გეგმა ასევე შოკოლადის ბაზაზე დამზადებული ტორტების, ასევე არტ ტორტების ჩაშვებას, მაგრამ ეს უფრო ალბათ ზაფხულისკენ იქნება. მინდა რომ კარგად დავიკვირო ქართულ ბაზარზე თავი და შემდეგ ვიზრუნო ექსპორტზე. მხოლოდ ქართულის წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება.